მოგესალმებით ყველას. დღეს რაზე მინდა ვისაუბრო. აი ახლა ეს არის ჩემი კარები, ეზოს კარები. ხო? და ეზოს წინ ახლა ის მეზობელი არის და იმას აქვს თავისი ადგილი იქ. ეს ერთი მანქანა, ეს მეორე მანქანა, ესენი საჩერებენ ჩემ წინ. ახლა აქ იქით ამხარეს კანალიზაცია გააკეთეს და არ დაყარეს. ხრეში, ესეც ჩვენ გავაკეთეთ ეს მოვიტანეთ, დავყარეთ ხრეში, რომ რაღაც ლაფი იყო. კანალიზაცია გაიკეთეს თვითონ და არ დაყარეს ხრეში, მაგრამ მოდიან ახლა და მიჩერებენ აქ მანქანას. აი აგერ მიჩერებენ ეს ადგილი, ზოგადად გაკეთებული მაქვს მე. რომ არ ტალახში და იმაში არ მომიწიოს ხოლმე, აქ აურობა დავყარე, მივყარე, მოვყარე ყველაფერი და ახლა რაღაცაზე მომიწია გარეთ გასვლა. და იმდენი ვიწვალე, რომ მანქანა გამომეყვანა. ან მეთვიმეტეც ნივას არ აქვს დიდი აპარატი. მოიღო და რული მიუხვია მომწერო, შემოხვიდე, გამოხვიდე როგორმე. ასევე შესვლაზეც აი როგორია, იცი, აი აი ანა შეგნება არ უნდა ქონდეს ადამიანს. ჩემ ადგილზე მიჩერებ, გააჩერე და ლოცვა, ცოტა გამოწია აქეთ. აი ეს არის შეგნება აღარ გვაქვს, გამიგე? საერთოდ არ, ახლა შესვლით. რანაირად შევალა? წარმოიდგინე, პატარა 300 მეტრაში მანქანის გამოყვანა არის კატასტროფა. ამიტომ შეგნება ადამიანებმა სულ დაკარგეს. რომ ხო უნდა იცოდეს შემამაცხონ, ან ცოტა ოდნავ მეტი 1.5 მეტრით, რომ მე შევძლო ცოტა შემოსვლა და მერე გამოსვლა. აი რა უნდა უწოდო ახლა ამ ხალხს? არაფერი. რა უნდა უწო, რა უნდა უთხრა? რაღაცას ეტყვი ბიჭო და ეწყინება, მეზობლურად ეტყვი რაღაცას. რაღაცა გინდა ბიჭო, გამოსვლა მინდა, ხო? ხوار გადმოფრინდები. ხوار გადმოვალ, მაგრამ ეს არის ჩვენი ქართული რეალობა. იმიტომ რომ ოღონდ ჩვენ გავაჩეროთ, ოღონდ ჩვენ გავაკეთოთ, რაღაც სხვა სუფეხებს არ გვიდია. ბიჭო, გაჩერების მეთოდს გაჩნან, ცოტა მიმიწია. ის იმისი ადგილია, იმ კაცის ადგილია იქ. და იმან იქ უნდა გააჩეროს, ის არ მიშლის, იმიტომ რომ პირდაპირ რომ შემოვდიან, ეს მანქანა მიშლის ხელს, რომ შემოვიდე. მაგრამ ესეთი რაღაცა გამოვიხედე წინ, გული გამისკდა და დავიტანჯე რომ მანქანა გამომეყვანა გარეთ. ახლა ამას არ აქვს იმ ხელს, რომ დააკეცოს, ეს ვერ კეცავს, ეს დალოცვილი. გამიგე? იმიტომ რომ იქ თავისთან ტალახი არის და ვერ შეყავთ იქით მანქანა, ვერ შეყავთ. მოდი ერთად მიჩერებენ წინ. რა ან ცოტა მიმიწია რომ მეც გამოვიდე რა, არ შეიძლება. ესე ნუ გააკეთეთ მეგობრებო, გაითვალისწინეთ რომ როგორ არის, იცი, მარტო შენ კი არ ცხოვრობ ამ დედამიწაზე. უნდა გაითვალისწინო რომ შენ ისეთი საქციელი არ უნდა ჩაიდინო რომ შენმა საქციელმა სხვა დააზიანოს რა. ახლა მე რო ამათ ეზოს წინ გავაჩერო, ხო დაამტროვენ ჩემანქანას. აი შეგნება. ამიტომ არ გვეშველება кайხანი კიდევ არაფერი. იმიტომ რომ ჩვენ მარტო ჩვენსაც უფრთხილდები და სხვისას არა. მარტო ჩვენი გვაინტერესებს და სხვისი არა. არ არის. აი რო გენახ ახლა ეს კარებები რო იღება, ხო? კარები იღება, ეს კარები არ იღება იქით, რო სიტყვაზე იქით წახვიდე. არ იღება იქ ის მიშლის ხელს და ეს კარები ნახევრად იღება აქეთ. აი გავწამდი ამის გამოყვანაში. ჩახორხოლ აი აი გზა. ეს არის პატარა გზა, 3 მეტრი არ გზაა და სულ არის 3 მეტრი. იმას ცხვირს გამოყოფ. ამას ცხვირს გამოყოფ და იქით ვეღარ წახვალ, ვეღარ წამს. ეს ჩვენი საშველი არ არის კიდე, кайხანე.